გამარჯობა. აი, საბოლოოდ გამოვიდა ასეთი, ნუ ჩავატარეთ აერაცია, სკარიფიკაცია, დავაყარეთ სასუქი, მოვუწყეთ. ეს ახალი დაგებული ბალახია, ეს ძველი ბალახი, ეხლა ეს ნელ-ნელა გამოსწორდება დაახლოებით მაქსიმუმ 3-4 კვირაში. შეივსება ნელ-ნელა და მე ალბათ კიდე ამოვალთ და ვნახავთ და ახალ სურათებსაც დავდებთ. ესეთი ლამაზია. ზემოთ სტოში როგორც აღნიშნე, ეხლა ვარ წკნეთში. და იქით სექტორშიც დავაგეთ კიდევ ბალახი. აქეთ და იქით ძველი ბალახია. ეს ნელ-ნელა ერთმანეთს შეერთება და იშტიკებიც ნელ-ნელა დაიკარგება მოწყის შედეგად. შეხორცდება ერთმანეთში. ესია.